ვაგრძელებთ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს. ვაგრძელებთ აგით მირზოევთან ერთად ის გახლავთ ჩართულობის და განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი და გეტყვით რომ ბატონო აგით მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენ, მივესალმებით. ბოდიში, ხო, მსმენელს, მაყურებელს. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, დიდი მადლობა იმ აქტივობისთვის, რასაც თქვენს კოლეგებთან ერთად მისდევთ და დღეს მსმენელს ვეტყვი რომ დაანონსებულია, ასე ვთქვათ, საინიციატივო ჯგუფის პირველი შეხვედრა საქართველოს ანტინაცისტური კოალიციისა. რომ არ დაგიმალოთ, სუსტი გული კი არ მაქვს, უბრალოდ ვამბობ, საკმაოდ ესე მკვეთრად მომხვდა სახელწოდება კოალიციის. მესმის შემიძლია გავიგო საფუძველი ამისი, თუმცა მინდა თქვენგან მოვისმინო. რატომ დაინახეთ საჭიროება ასეთი კოალიციის შექმნისა? პირველ რიგში დიდი მადლობა რომ საუბრობთ ამ თემებზე, იმიტომ რომ ჩვენ პირადად ზუსტად იმით დავიწყებ თუ რატომ არის ესეთი მკვეთრი და ესეთი სახელწოდება, რომელიც ჩვენ შევირჩიეთ, ის იყო ზუსტად იმ პრინციპით შერჩეული, რომ ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია რომ ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე არ არის ჩართული, არ არის ინფორმირებული იმ ასე ვთქვათ ჯგუფების მომრავლების შესახებ, იმ ტენდენციების შესახებ, რასაც ქვია სიძულვილის ენა, ფაშისტური რიტორიკა საზოგადოებაში, განსაკუთრებით ახალგაზრდების მხრიდან. ამიტომაც შევირჩიეთ ეს სახელწოდება, რომ გამოვაფხიზლოთ საზოგადოება და ამ კოალიციის საქმიანობა, ჯერ მისი დანიშნულება ზუსტად არის ის, რომ ის რამოდენიმე მიმართულებით უნდა იმუშაოს. პირველი, ეს იქნება საინფორმაციო კამპანია, ის მიზანმიმართულად იმუშავებს საზოგადოების წევრებთან, სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებთან, რათა უკეთესად გააგებინოს თუ რა ფენომენთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ჩვენ თუ გონია რომ ჩვენ ეს არ გვეხება, ძალიან ვწდებით. ნეონაცისტური ჯგუფები, რომლებიც დღეს მომრავლდნენ საქართველოში, ჩემ და სამწუხაროდ, ჩვენ თუ თვალს გადავავლებთ ზოგადად სხვა ქვეყნების გამოცდილებას, ჩვენ დავინახავთ, რომ იქაც თითქმის ისეთი უწყინარი რაღაც ჯგუფები გროვდებოდნენ თავიდან, ქონდათ გარკვეული თავისი, ასე ვთქვათ, სოფლმხედველობა, განსხვავებული აზრი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩვენ განსხვავებულ აზრს კი არ ვდევნით, რომელთმა დაგვიფაროს. პირიქით, მაგრამ დევნიან ისინი, იმიტომ რომ თუ რომელიმე, მიუხედავად მათი ეთნიკური წარმომავლობისა, თუ რომელიმე ქართველს, თუ რომელიმე სომეხს, თუ რომელიმე აზერბაიჯანელს, თუ სხვა ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელს, ან სხვა ქვეყნის მოქალაქეს გონია, რომ ეს მას არ ეხება, იმიტომ რომ პირდაპირ მის მიმართ მიზანმიმართული მათი კამპანიები, მათი აგრესია, მათი ძალადობა არ არის მიმართული, ძალიან ცდებიან. ნეონაცისტური ჯგუფების და ამ მავნე ჯგუფების იდეოლოგია და მათი, ასე ვთქვათ, ჩვენი გამოცდილება გვიჩვენებს ძალიან მკაცრად და ძალიან მკაფიოდ, რომ ისინი ფაქტობრივად ყველას წინააღმდეგ გამოდიან, გარდა იმ იდეოლოგიისა, რომელსაც თავად ქადაგებენ და ეს არის სიძულვილი. მათი იდეოლოგია თავიდან ბოლომდე არის რასისტული, უპირატესობა ეროვნული, ეთნიკური, რელიგიური ნიშნით, რაც ყოვლა დაუშვებელია ესეთი მრავალფეროვანი საზოგადოებისთვის, როგორიც არის საქართველო, თავისი ისტორიით, თავისი დღევანდელი დღის წესრიგით და ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გავაერთიანოთ სხვადასხვა რესურსი, ჩვენ არ ვართ და არ ვაპირებთ არასამთავრობო ორგანიზაციების გაერთიანებას, ის ცოტა განსხვავდება. ეს იქნება სახალხო მოძრაობა ნაცისტობის, ნაცისტურის წინააღმდეგ. ეს არის ჩვენი მესეჯი, ეს არის ის, რითიც ჩვენ ვიქნებით დაკავებული, ის, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ამ საათზე ჩვენს მეგობრებთან და იმ წრესთან, რომელიც არის მოწვეული. რა თქმა უნდა, ეს კოალიცია იქნება გახსნილი, ის იქნება ღია. ნებისმიერ მოქალაქეს ფაბრიკაში მწვანე ოთახში მოეწყობა ეს შეხვედრა მსმენელს. თუ ვინმე საინტერესო. ჩვენ მზად ვართ და მივესალმებით ნებისმიერ აქტივისტს, იქნება ის მასწავლებელი, იქნება ეს პროფესორი, იქნება რიგითი მოქალაქე, ვინც წინააღმდეგ გამოდის ნაცისტური რიტორიკის და ნაცისტური ქმედებების, ქსენოფობიის, დისკრიმინაციის წინააღმდეგ, ჩვენ ყველას მივესალმებით და ყველას მოუწოდებთ, რომ გავერთიანდეთ, რათა მანამდრო არის ჯერ კიდევ. მერე ამ პრობლემის მოგვარება გაცილებით უფრო მაღალ ფასს მოითხოვს.
აგით მირზოევია ჩვენი სტუმარი ჩართულობის და განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი და ჩვენ ვლაპარაკობთ ანტინაცისტური საქართველოს ანტინაცისტური კოალიციის შექმნის იდეაზე. დღეს არის პირველი შეხვედრა საინიციატივო ჯგუფისა. როგორც ჩვენმა სტუმარმა აღნიშნა, ეს არ არის მოდი ესე ვთქვი, მხოლოდ, ანუ არასამთავრობოებიც იქნებიან, რომ მხოლოდ არასამთავრობოების გაერთიანება, როგორც აქამდე უფრო ხშირად არის კოალიციების გამოცდილება, არამედ აქ შეიძლება მონაწილეობა და აქტიურობა ნებისმიერ მოქალაქეს, ვინც თulis რომ ეს მნიშვნელოვანი და ვინც ხედავს ამის საჭიროებას. 2988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. 2988-327 შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა საუბარში. ბატონო აგით, ძალიან მნიშვნელოვანი რამ ბრძანეთ თქვენ, რომ ძალიან ცდება ვინმე, თუ კი ვინმეს გონია, რომ ეს მას არ ეხება. რომ თქვათ ის დღეს არ ექცევა ნეონაცისტური, ესეთი ულტრარადიკალური ჯგუფების მოძრაობების, ესე ვთქვათ, სამიზნედ არ ითვლება დღეს და ამიტომ შეიძლება ადამიანი თulides, რომ ეს მე არ მეხება, შეიძლება მეტიც საზოგადოების ნაწილი თulides, რომ ეს ჯგუფები სწორედ მის ინტერესებს იცავენ. და მე მგონია, რომ ამას კიდევ მეტი განმარტება სჭირდება და სჭირდება დაუსრულებლად საუბარი, ინფორმირება ადამიანებისა. მოგცემთ საშუალებას, რომ მიპასუხოთ, მსმენელი გვყავს ხაზზე ერთი უკვე დილა მშვიდობის. გისმენთ? გამარჯობა, კალბატონ ნინო. გამარჯობა, გისმენთ. თქვენ სტუმარს და ესეთი შეკითხვა მაქვს. აი თქვენი სტუმარი თუ 10 ცნობიერებს იმას, ბატონმა თქვენ თუ 10 ცნობიერებს იმას, რომ ის რაც დღეს საქართველოში ხდება, ლოგიკიდან გამომდინარე და დაკავშირებულია იმასთან, რომ სახელმწიფოში ანტიდემოკრატიული, ანტიევროპული სოციალური პოლიტიკის გამო, რომელიც ექვემდებარება ერთ მუჭა მოსახლეობის ნაწილს, რომელიც თავისი მუჭური კეთილი დღეობის გამო მთელ მოსახლეობას ყოლიფავს და საქართველოს მოსახლეობის ნაწილი ან იხოცება, ან საზღვარგარეთ გადის. რატომ აკავშირებთ ამას თავად ბრძანეთ? კი, არა, აი ესეთ. და საქართველოს ტერიტორია რჩება ცარიელი საქართველოს მოსახლეობისაგან. ხდება ველური საბაზრო ეკონომიკიდან გამომდინარე შემოსვლა ჩვენი მეზობელი ანტიდემოკრატიული მოსახლეობის ნაწილისა. მე არ უსმევ ხას ეროვნებას, რომელსაც ასევე ბლოკავს დემოკრატიული სახელმწიფოები და ერთ დროს ჩვენც ასევე ბლოკავდნენ ევროკავშირში, სანამ არ მივიღეთ ევროასოცირების ხელშეკრულება. ვერ მივდიოდით, ხო? არასახელებთ, მაგრამ გულისხმობთ კონკრეტულს. დიახ, კი, რომლებსაც თავიანთ სახელმწიფოში არ უნდათ ქალბატონო ნინო დემოკრატიის მოწყობა. აი როგორც ჩვენ როგორც ვიტყვიან, სვით დემოკრატიაზე გვინდა, დემოკრატიაზე გვინდათ მივიღოთ სიამოვნება, ისინი მოდიან ჩვენთან დიდი სიმრავლით პრაქტიკულად და მე გამოდის ისე რომ აქვია მათი სიმრავლე ჩვენთან მიმართებაში ხდება პრაქტიკულად რატომღაც მიუღებელი ჩვენ ამის გამო ერთ დროს რუსები გავდევნით აქედან როგორც ოკუპანტები და ეხლა ჩვენთვის პრაქტიკულად მომრავლებული ჩვენთვის სხვა ღირებულებების მოსახლეობის ნაწილი რომელიც მე უკვე ჩვენ სამწუხაროდ ძნელობასთან კულტურასთან ფულის კეთების გამო მოდის წინააღმდეგობაში და დაკავებული არიან ჩვენთვის მიუღებელი რაღაც ნარკომანიის ბიზნესით ტოტალიტატორებით კაზინოებით და საროსკიპოებით აი ამასთან მიმართებაში ის დარჩენილი მოსახლეობის ნაწილი გამოდის და აცხადებს პროტესტს და მე მგონი ეს არ უნდა ჩაითვალოს ანტინაცისტურად ეს არის უბრალოდ ანტიაგრესულ ანტიოკუპაციული გავიგე თუ შეიძლება ხო დიდი მადლობა რაღაცა ველოდებოდი და ორ ნაწილად დავყოფ ჩემს პასუხს პირველი რომ უფრო გასაგები იყოს ბატონისთვისაც და სხვა მსმენელებისაც მიუხედავად ასე ვთქვათ ჩვენი პოზიციებისა მინდა ვთქვა რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ ნეონაცისტურ ჯგუფებზე ჩვენ გვაქვს ბოლო ფაქტი ჩვენი უფლებადამცველი ჩვენი კოლეგას მკვლელობა სასტიკი ფორმით და ეს ხდებოდა ზუსტად ამ დაჯგუფების წევრების მიერ და ჩვენ საუბრობთ იმაზე თუ რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში რომ მომრავლდა ეს ჯგუფები ისინი ძალიან თვითორგანიზებულები არიან შესანიშნავად იყენებენ სხვადასხვა მედია საშუალებებს მათ შორის ვირტუალურ პლატფორმებს და
ჩვენი საქმიანობა მიმართული არის ზუსტად აი ამ ფენომენზე და თუ ბატონი საუბრობს მიგრაციაზე, ალბათ ასე გავიგე მე ყოველ შემთხვევაში. პირველ რიგში მე მოდით ცოტა დადებითი რამ მინდა დავინახო ამაში, ქვეყნები, სადაც მიგრანტები მიისწრაფებიან და თავს აფარებენ გარკვეულ საფრთხეებს, ან მაგალითად თვლიან, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით მანდ საქმიანობა და ბაზრის ათვისება არის მომხიბვლელი, ეს მხოლოდ იმის მაჩვენებელია, ან ცხოვრება კი ბატონო, უფრო მაღალი დემოკრატიის მაჩვენებელია, ეს მხოლოდ მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოს ვითარდება, საქართველოს მიისწრაფვის ცივილური, ასე ვთქვათ, ევროპული ოჯახისკენ და მიგრაცია ზოგადად არის დღეს და არა მხოლოდ დღეს გახდა, ის უკვე დიდი ხანია არის ზოგადად, ასე ვთქვათ, პროცესი, ყოველთვის ჩვენ მოძრაობთ და ვცდილობთ ვიპოვოთ ის ადგილი, სადაც უკეთესად ვიგრძნობთ თავს, სადაც უფრო მეტი მოსავალი გვექნება, სადაც უფრო მეტად დაცულები ვიქნებით და ამიტომაც ეხლა თუ გვინდა გავხდეთ ევროპის ნაწილი, მაშინ არის გარკვეული საფრთხეებიც და არის გარკვეული გამოწვევებიც. ის თუ როგორ ჩავაბარებთ ჩვენ ამ გამოწვევებს და გამოცდებს ზუსტად მიუთითებს მკაფიოდ იმაზე, ვარგივართ ჩვენ როგორც პარტნიორი ევროპისთვის და გვაწყობს ჩვენ ევროპა თუ არა, იმიტომ რომ ეს ორმხრივი პროცესია და ეს არის და ეს ეხლა მე არ ვიცი, მე მგონი ბატონი უფრო პოლიტიკურ ჭილში გადაიყვანა ეგ საუბარი და არ ვიცი თუ ხო, არა, სამთელი საუბარი იყო, ხო, გასაგები იყო, რასაც ზანებ და გასაგები იყო რის მიმართაში. გასაგებია და არ არის ის ასეთი ერთადერთი. იმა ბატონს ავიწყდება ის, რომ ჩვენი მოქალაქეების ჩადიან სხვა ქვეყნებში და მანდაც ფაქტობრივად თუ როგორ ხვდებიან მათ და მათ მიმართ რა დამოკიდებულება და მოპყრობა, ხო, ალბათ აი ესეც არის გასათვალისწინებელი, როდესაც ჩვენს ქვეყანაში არსებულ მიგრანტებს როგორ უნდა მოვექცეთ. და ასევე არის წინასწარი განწყობები გარკვეული წარმომავლობის მიგრანტების ადამიანების მიმართ, რომლებიც საქართველოში არიან, უარყოფით განწყობებს გულისხმობ, აგრესიულ განწყობებს, არის სტერეოტიპები, რომ რაღაცა ისინი რაღაც ჯგუფი, აი ამ ნიშნის ადამიანები, მაგალითად ამ ისევ ამბობ, მაგალითად ამ ფერის თმის არიან ამორალურები და ისეთი, ვთქვათ, ცხვირი, ვისაც აქვს არის მერკანტილური, უფრო და ესეთ მორალურ საზოგადოებაში შემოაქვთ, ხო. და გავიგონეთ იგივე ჩვენი მსმენელისგან დიდი მადლობა, რომ დაგვირეკეთ და ეს გაგვიზიარეთ. კიდევ ერთი მსმენელი ყავს ბატონო, აგით მოვუსმინოთ. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. გამარჯობა, ძალიან გამეხარდა რომ თქვენს გამოჩდით კარგია და აგის მიესალმები კარგი პიროვნება და წესიერი კაცია და რა ვიცი მე როგორ გამოხატე ხო ჩემ პატრიოტიზმს სხვანაირად არ ვიცი მე მაგას ერთი რაღაცა კვირაში 5 დღე საქართველოს ტელევიზიები ნუ პირველი არხი ძირითადად მართავენ ტოქ-შოუს 2 საათიანი პროგრამები არის ნუ ისე თქვენ ხო ყველა მისი თქვენ არასდროს არც ერთი თემის გარშემო არ ხდება დისკუსიაში ჩართო არაქართული მოსახლეობის წარმოგიდგენები არასდროს გარსად არ არიან. ეს რა არის? ეს მიგრანტულია თუ აი ძალიან მაინტერესებს რა. მე სომეხია თვითონ ეხლა მე კარტელიდან პრეტენზია არ მაქვს არანაირი როგორ მე დაიწყოს, მაგრამ საქართველოს მოქალაქე ხარ. ეხლა ჩატარდა არჩევნები ვიყავი საარჩევნო უბანში ორჯერ. პოლიცია არაში თან ისეთი უბანია იქ რეჟიმი რა 15-20 ეროვნების ადამიანია. კალები ხო არიან თეარები ხო კალები. არცელი არაქართველი არ მე ვერ შემიჩნე ვერავინ მე კოორდინატორებში? თუ რა თქმა უნდა. ვერ გავიგე, რატო ვარ ეგრე? არ ვიცი. აი ეგ კი არ ვიცი. ნუ ეხლა დიდი მადლობა. საარჩევნო ადმინისტრაცია ყალიბდება პროფესიული ნიშნით და არა ეთნიკური ნიშნით და სხვაგვარად არ მოხდება ეს, რაც შეეხება ბატონის პირველ ნაწილს. მე არ მაქვს ეს მონიტორინგის რაიმე შედეგები, ამიტომ მიჭირს ეს მის დაბეჭდილება და აქვს უფლება ბრძანა. გარკვეულწილად ვეთანხმები ზოგადად მიდგომას, მედიის მიდგომას, რა თქმა უნდა, არის გადაცემები, რომლებიც თავიდან ბოლომდე არის ესე იგი ამ გადაცემის ფოკუსში ხდება ეთნოსთა შორის ან რელიგიათა შორის საკითხები, ჩვენ გვიწვევენ, ჩვენ ვსაუბრობთ, ვთავაზობთ ჩვენს პოზიციას, მაგრამ მე უფრო დავაკონკრეტებ და ვიტყვი რომ არის მართლაც პრობლემები, იმიტომ რომ ჩვენ ეთნიკურ უმცირესობის წარმომადგენლებს მაგალითად ვესაუბრებით მხოლოდ მაშინ და იმ საკითხებზე, რომელიც მათთან არის დაკავშირებული. თითქმის ჩვენს ქვეყანაში სხვა საკითხები არანაკლებ აქტუალური იქნება ეს თავდაცვაში რეფორმა, იქნება ეს ჯანდაცვის სფეროში, ეკონომიკის ან ეკოლოგიის საკითხებში, აი ამ თემებზე ჩვენ საერთოდ თავს არ ვიწუხებთ და არც კი ვეკითხებით, არ ვიწვევთ მათ ტოქ-შოუებში, მე ვეთანხმები ბატონს ამ ნაწილში, იმიტომ რომ
თუ ჩვენ ვსაუბრობთ სამოქალაქო ინტეგრაციაზე და ჩვენ როგორც რიგით მოქალაქეებს უნდა გვეძლეოდეს შესაძლებლობა დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიციები, ყოველ შემთხვევაში თუნდაც არა ინდივიდუალური, არამედ ჯგუფის, გარკვეული ჯგუფის პოზიციები, რომელსაც თითოეული ჩვენგანი წარმოადგენს, რა თქმა უნდა ეს იქნება კარგი და მედიას სჭირდება. ალბათ ეს მედიის მიმართულებით იქნება, ვინც ტოქ-შოუების, ასე ვთქვათ, და საავტორო გადაცემების წამყვანი არის ეს მათ ეხება, იმიტომ რომ რადიო თავისუფლებაში ჩვენ ყოველთვის გვეძლება ამის შესაძლებლობა, სხვა მედიებიც არსებობს, მაგრამ ტოქ-შოუებში, ისეთი ცხარ დისკუსიებში ჩვენ მაინც და მაინც არ ვჩანვართ. სვენელი ყავს კიდევ ბატონო აგით ვეღარ ისე მიხარია ძალიან აქტიურობა. გამარჯობა მოგესალმებით თქვენი სტუმრის სულისკვეთებას, არც ერთმა ერმა სხვა ერთან შედარებით არ უნდა დააყენოს თავისი თავი, მაღლა მხოლოდ თავისი ეთნიკური წარმომავლობის გამო. მე მაქვს კითხვა თქვენთან ბატონო აგით, აი რა სახით ხედავთ თქვენ საქმიანობას, აი რა გეგმები გაქვთ, როგორ კონკრეტულად აი რა საქმიანობის განხორციელებას აკეთებთ? მადლობა. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ჩვენ რამოდენიმე მიმართულებით გვესახება ჩვენი მომდევნო, ანუ ამ კოალიციის საქმიანობა. პირველი არის საინფორმაციო კამპანიები, როგორც აღნიშნე გადაცემის დასაწყისში, რათა საზოგადოებას ვესაუბროთ, წარუდგინოთ მათ უფრო მეტი ინფორმაცია იმ საფრთხეების შესახებ და იმ კონკრეტული, ასე ვთქვათ, ხედვების შესახებ, ევროპული წარმატებული და ნაკლებად წარმატებული გამოცდილებების შესახებ ამ ბრძოლის თვალსაზრისით. მეორე ეს არის რა თქმა უნდა საკანონმდებლო ორგანოსთან მუშაობა, იმიტომ რომ არის საჭირო გარკვეული საკანონმდებლო ინიციატივები, რომელიც ასევე დაარეგულირებს უკეთესად, უფრო ეფექტურად ბრძოლის ზოგადად აი ამ ფენომენთან ბრძოლის საკითხს და მოგეხსენებათ რომ 2 კვირის წინ ევროპის პარლამენტმა მიიღო რეზოლუცია, რომელშიც მან მოუწოდა ყველა წევრ ქვეყნის პარლამენტებს და მთავრობებს რომ ნეონაცისტურ და ულტრარადიკალურ ჯგუფების წინააღმდეგ დაიწყონ ძალიან სერიოზული ბრძოლა და აკრძალონ მათი არსებობა ლეგალურ დონეზე. მესამე მიმართულება, რა თქმა უნდა, ეს არის განათლება. და მე ვფიქრობ რომ საკვანძო, ასე ვთქვათ, საკითხი არის განათლება, იმიტომ რომ აგუ გვაქვს ძალიან სერიოზული სიცარიელეს, ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, სიცარიელესაც ვერ გაარქმევ პირიქით. არასწორი გეთანხმებით, იმიტომ რომ ჩვენ განათლება არის ერთ-ერთი ის ინსტრუმენტი, რომელიც წინააღმდეგება აი ამ ფენომენს და ხელს შეუწყობს რომ სამოქალაქო, ასე ვთქვათ, თანხმობა იყოს, რომ ჩვენ ვთანხმდებოდეთ რიგ ფასეულობებზე, რომ ჩვენ ვართ კი, შეიძლება ჩვენ განსხვავებულ ჯგუფებს წარმოვადგენდეთ, მაგრამ ჩვენ ერთი ქვეყნის მოქალაქეები ვართ, ერთ საზოგადოებას უნდა ვემსახურებოდეთ, ერთ ქვეყანას უნდა ვაშენებდეთ. რა თქმა უნდა, ეს განათლებით ბავშვობიდან იწყება, რა თქმა უნდა, აქ ოჯახიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ოჯახის გავლენა ამ განათლების და აღზრდის ნაწილში. და რა თქმა უნდა, საერთაშორისო ექსპერტებთანაც ვიმუშავებთ, რათა უკეთესად გავიგოთ თუ რა გამოცდილებები არის ამ მიმართულებით. ანუ ეს კომპლექსური მიდგომა არის და კომპლექსურად მოითხოვს მიდგომას, ამიტომ დიდი მადლობა ამ კითხვაზე და ზუსტად აი ჩვენ დღეს პირველ შეხვედრაზე ზუსტად აი ამ თემებზე ვისაუბრებთ, კიდევ რა მიმართულებები არის, რომ რაიმე არ გამოგვჩეს და არ არის აუცილებელი რომ ჩვენი ამ კოალიციის წევრი გახდეს ადამიანი, ის არის გახსნილი, ის იქნება სახალხო და ნებისმიერ ადამიანს ექნება შესაძლებლობა მოვიდეს ჩვენი საქმიანობა გააკრიტიკოს ან შემოგთავაზოს გარკვეული ხედვები, ანუ ეს იქნება ერთგვარი სახალხო პლატფორმა, რომელიც წინააღმდეგება და მყისიერ პასუხს გასცემს ნეონაციზმს საქართველოში. ძალიან მნიშვნელოვანი დავბრუნდები ისევ იქ. იმ საკითხზე, როცა თქვენ ლაპარაკობდით, ძალიან ცდება ვინმე ნებისმიერი ადამიანი და თქვენ ახლა საუბარში თქვით, კი შეიძლება რაღაც ნიშნით განსხვავებულები ვართ, ყველა ადამიანი განსხვავებულია რაღაც ნიშნით. და ამიტომაც სწორედ ძალიან ცდება ყველა, აბსოლუტურად ყველა, თუ კი ვინმე ფიქრობს, რომ ამ ტიპის საფრთხე, ამ ტიპის აგრესიის არსებობა და გამოვლინება საზოგადოებაში არ ეხება. მას არ ეხება, იმიტომ რომ აი რაღაც ვთქვათ ნიშნებში დღეს არ ჯდება და არ ვიცი, გნებავთ შეიძლება ვინმე სამშვიდებდეს თავის წარმოდგენა უმრავლესობის ნაწილად. თუმცა ყველა ადამიანი უმცირესობაა და ინდივიდუალური და შეიძლება ითქვას ერთია, თუ რაღაც ნიშნებს ასე მივყვებით. რატომ ჭირს, ბატონო აგით,
და გეთანხმებით ამაში და ესე დანახვაში აღქმა ძალიან სერიოზული პრობლემისა საზოგადოებისთვის აღქმა საკუთარ პრობლემად. Ну ეს ბუნებრივიც არის ფაქტობრივად ეს ადამიანის ბუნება განკარგავს ამ პროცესს მანამ ჩვენ თავად არ აღმოჩნდებით რაიმე ასე ვთქვათ პროცესის ან მსხვერპლი, ან მონაწილე, ან მხარე, როგორც წესი ჩვენ პრობლემას უყურებთ შორიდან. მით უმეტეს ისე დაგსაქსულ საზოგადოებაში, დაგსაქსულს გულისხმობ ხაზგაუსმევ, რომ აი ჩვენი აღქმა ჩვენი საზოგადოების გარკვეული წრის, ასე ვთქვათ, და ჯგუფების პრობლემის არის შემდეგნაირი. თუ ეს ეხება იძულებით გადაადგილებულ პირებს, ხო? ჩვენ ამას არ აღვიქვავთ როგორც საკუთარ პრობლემას, ჩვენ საუბრობთ, რომ ეს იმათი პრობლემაა, თვითონ გაარკვევენ, ან ხელისუფლება ხო არის და გაარკვევს. თუ ეს ეხება ეთნიკურ უმცირესობებს, ეს ეთნიკური უმცირესობის პრობლემა, მე ხო უმცირესობა არა ვარ ეთნიკური, მე ხო ძირძველი ქართველი ვარ და მე ეს არ მეხება, ხო? ამასობაში ყველაფერი უნდა ეხებოდეს თუ ჩვენ ერთიან სახელმწიფოში, ერთიან ძლიერ საზოგადოების მშენებლობას ვაპირებთ. ამიტომაც იმ იძულებით გადაადგილებული პირებისაც სხვადასხვა სოციალური თუ სექსუალური თუ ეთნიკური თუ რელიგიური ნიშნით ჯგუფების პრობლემები ჩვენ უნდა განვიხილოთ როგორც საზოგადო პრობლემები და არ არის მაინც ახლა აუცილებელი რომ ჩვენ ჩავერთოთ ამ პროცესებში, მაგრამ აღქმაზეა საუბარი, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთი ჯგუფის ან მათი წევრების პრობლემა, ეს არის საერთო პრობლემა. Აბსოლუტურად. ნებისმიერი ეს იქნება ეკონომიკური შეჭირვება, სოციალური მდგომარეობა, თუ უფლებრივი მდგომარეობა მოქალაქისა ჩვენს გვერდით, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენი პრობლემაც არის. სხვაგვარად არ ხდება. თუ კი გვერდზე ვინმე ცუდად არის, ვერ იქნება სხვა. კარგად. მაინც აი რაღაცნაირად ვფიქრობდი მთელი გადაცემა და დავსვა ეს კითხვა თუ არ დავსვა. ეს ანტინაცისტური, ეს ანტი კოალიცია, ესე ვიტყვი. ხომ არ ფიქრობთ, რომ ამან შეიძლება რაღაცნაირი კონცენტრაცია მოახდინოს, ვიკითხავ, რადგან მაქვს და მიტრიალებს თავში ალბათ ბევრს გაუჩნდებოდა, გამოიწვიოს რაღაც კონცენტრაცია აგრესიისა ამ ერთობის მიმართ. კი ბატონო, მესმის, ჩვენ დიდი ბევრი დისკუსია გვქონდა მაგ თემებზე, რა თქმა უნდა. კი, მაგრამ გვესმის რომ ანტი თავად თავისი ბუნებით ეს მაჩვენებელი ატარებს ნეგატიურს, ანუ ვიღაცის წინააღმდეგ, მაგრამ აქმის პრობლემა გვაქვს, ხო, მაგრამ ჩვენ შევეცადეთ რომ თავად სახელწოდებაშივე ჩავდოთ ისეთი მესეჯი, რომელიც გამოაღვიძებს. კი, გვესმის მზად ვართ, აი ამის მტკიცების მზად ვართ, რომ მეტი დრო დაუთმოთ, რატომ ანტი და არა მაგალითად ტოლერანტობის და უამრავი სხვა რაღაცა დადებითის გაერთიანება, ხო, მაგრამ მე მგონი დადგა დრო, როდესაც ჩვენ უნდა შევხედოთ რეალობას ისეთ პრიზმაში, როგორშიც ჩვენი დღევანდელი, ასე ვთქვათ, დღის წესრიგში გამოწვევები არსებობს და ჩვენ არ უნდა გვეშინოდეს, როდესაც ვიყენებთ ანტი-ნაცისტურს, იმიტომ რომ ჩვენ ნაციზმის წინააღმდეგ გამოვდივართ, ჩვენ ნეოფაშისტური ჯგუფების წინააღმდეგ გამოვდივართ და სახელწოდებაში ეს მკაფიოდ უნდა ჩანდეს. ეს არის ჩვენი მესეჯი, ეს არის ის დროშა, რომელსაც ჩვენ აღვავლენთ და ამ დროშით ჩვენ დაუპირისპირდებით იმ ჯგუფებს, რომლებსაც არ სურს კეთილდღეობა ამ ქვეყნის, რომლებიც ყოველ თავისი ქმედებით დისკრედიტაციას ახდენენ ჩვენი დემოკრატიის და ჩვენი იმ წარმატებების, რომელიც ბოლო წლების მანძილზე საქართველოს მოიპოვა თავის პარტნიორ ქვეყნებს შორის. ძალიან დიდი მადლობა რადიო თავისუფლების პლატფორმები ღია თქვენთვის. დიდი მადლობა აგიტ მირზოევს, ჩართულობის და განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. დღეს საქართველოს ანტინაცისტური კოალიცია ეყრება საფუძველი. დიდი მადლობა მსმენელს, ლაპარაკობს რადიო თავისუფლება.